თავი მეხუთე. გავიდნენ ზღვის გადაღმა, ღერასანელთა მხარეში. ნავიდან გადმოსულს მიეჭრა კაცი სამარხებიდან არაწმიდა სულით შეპყრობილი. მას სამყოფელი სამარხებში ჰქონდა და ჯალჭვებითაც კი არავის შეეძლო მისი შეკვრა. ვინაიდან უკვე მრავალჯერ იყო შეკრული ბორკილებითა და ჯაჭვებით, მაგრამ წყვეტდა ჯაჭვებს, ამსხვრევდა ბორკილებს და არავის შეეძლო მისი დამორჩილება. მუდამ დღე და ღამ სამარხებსა და მთებში ღრიალებდა და ეხეთქებოდა ლოდებს. როგორც კი დაინახა შორიდან იესო, მიირბინა მასთან და თაყვანი სცა. ხმამაღლა ეყვირა და უთხრა: რა გინდა ჩემგან ძეო უზენაესი ღვთისა? ღმერთს გაფიცებ, ნუ მტანჯავ. რადგან უთხრა მას: გადი ამ კაცისაგან არაწმიდა სულო. კითხა მას: რა არის შენი სახელი? მან უპასუხა: ლეგიონია ჩემი სახელი, ვინაიდან ბევრნი ვართ. ძალიან ევედრებოდა, რომ ამ არე-მარედან არ გაეძევებინა ისინი. იქ კი მთასთან ღორების დიდი გოლდი ძოვდა. შეევედრნენ მას და უთხრეს: მიგვრეკე ღორებთან, რომ შევიდეთ მათში. დართო მათ ნება და გამოსული არაწმიდა სულები შევიდნენ ღორებში. ეს კოლტი დაახლოებით 2000-მდე კბოდედან ზღვას მიეწყდა და ჩაიხრჩო ზღვაში. ხოლო მათი მაძოვებელნი გაიქცნენ და შეატყობინეს ქალაქსა და სოფლებს და გამოვიდნენ, რომ ენახათ რა მოხდა. მოვიდნენ იესოსთან და ხედავენ ეშმაკეული, რომელსაც ლეგიონი ჰყავდა, მზის შემოსილი და გონთმოსული და შეშინდნენ. მხილველებმა უამბეს მათ რა დაემართა ეშმაკეულს და ღორებს. დაუწყეს ხვეწნა გასცლოდა მათ საზღვრებს. როდესაც ადიოდა იგი ნავში, ყოფილი ეშმაკეული შეევედრა, რომ თავისთან დაეტოვებინა. ნება არ დართო მას, არამედ უთხრა: წადი შენ სახლში შენიანებთან და უთხარი მათ რა გიყო ღმერთმა და რაოდენ შეგიწყალა. წავიდა იგი და დაიწყო ქადაგება 10 ქალაქში, თუ როგორ მოექცა მას იესო და უკვირდა ყველას. როცა იესომ კვლავ გამოღმა გამოსცურა ნავი, დიდძალი ხალხი მოგროვდა მასთან, ზღვის პირას იყო იგი. და აჰა მოვიდა სინაგოგის ერთი უფროსთაგანი, სახელად იაიროსი. დაინახა თუ არა იგი, მის ფერხთით დაეცა. ბევრს ევედრებოდა მას და ეირნებოდა: ჩემი გოგონა სიკვდილის პირასაა. მოდი და დაასხი ხელები, რომ გამოჯანმრთელდეს და იცოცხლოს. წაჰყვა მას. დიდძალი ხალხი აედევნა და ზედ აწყდებოდა. ერთმა ქალმა, რომელსაც 12 წელიწადი იყო, რაც სისხლის დენა სჭირდა, მრავალი ტანჯვა ჰქონდა გადატანილი მრავალი მკურნალისაგან და რაც რამ გააჩნდა, ყველაფერი დახარჯა, მაგრამ ვერაფერმა უშველა, უარეს დღეში ჩავარდა. მოისმინა იესოზე. ხალხში ზურგს სუკნიდან მოუარა და შეეხო მის სამოსელს. რადგან ამბობდა: მის სამოსელსაც რომ შევეხო, განვიკურნებიო. და იმ წამსვე დაიშლიდა მისი სისხლის წყარო და სხეულში იგრძნო, რომ განიკურნა სატკივარისაგან. და ამ დროს იესომ იგრძნო, რომ ძალა გავიდა მისგან. მიუბრუნდა ხალხს და უთხრა: ვინ შეეხო ჩემ სამოსელს? მისმა მოწაფეებმა უთხრეს: ხედავ ხალხი ზედ გაწყდება, შენ კი ამბობ, ვინ შემეხო? მან მიმოიხედა, რომ დაენახა ამის ჩამდენი. ქალი, რომელმაც იცოდა, რაც თვითონ დაემართა, შიშით და თრთოლვით მივიდა, მის წინაშე დაემხო და მთელი სიმართლე უთხრა. მან კი უთხრა: ასულო, შენმა რწმენამ გიხსნა, წადი მშვიდობით და მორჩენილი ხარ შენი სენისაგან. ჯერ სიტყვა არ გაეთავებინა, რომ მოვიდნენ სინაგოგის უფროსისაგან და უთხრეს: შენი ასული მოკვდა, რაღა დაწუხებ მოძღვარს? იესომ კი ამ სიტყვების მოსმენისთანავე უთხრა სინაგოგის უფროსს: ნუ გეშინია, მხოლოდ გწამდეს. არავის დართო ნება წაჰყოლოდა პეტრეს, იაკობის და იოანეს, იაკობის ძმის გარდა. მივიდნენ სინაგოგის უფროსის სახლში და ხედავს, არეულობაა, ტირიან და ბევრს მოთქვამენ. შევიდა და უთხრა: რაზე სწუხართ და ტირით? არ მომკვდარა ბავშვი, სძინავს მხოლოდ. ისინი დასცინოდნენ მას, მან კი ყველანი გამორეკა. წაიყვანა ბავშვის დედმამა და მასთან მყოფნი და შევიდა, სადაც ბავშვი იწვა. აიღო ბავშვის ხელი და უთხრა: ტალითა კუმი, რაც ნიშნავს: შენ გეუბნები გოგონა, ადექ. და მყისვე წამოდგა გოგონა და გაიარა, ვინაიდან 12 წლისა იყო. მათ დიდად გაუკვირდათ. მან მკაცრად გააფრთხილა ისინი, რომ არავის გაეგო ეს ამბავი. უთხრა: საჭმელი მიეცათ მისთვის..